მოგესალმებით გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტიდან. მე ნანკა ძანაშვილი ვარ. დღეს წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდენტური ტალანტ შოუს პრემიერას. ეს არის პროექტი, რომლის მთავარი მიზანია აღმოაჩინოს და წარმოაჩინოს სტუდენტების ნიჭი. ხშირად სასწავლო პროცესის მიღმა სტუდენტები არაერთი მიმართულებით ავითარებენ საკუთარ შესაძლებლობებს. იქნება ეს სიმღერა, ცეკვა, სხვადასხვა მუსიკალურ ინსტრუმენტზე დაკვრა და სხვა კიდევ არაერთი უნარით გაუწევენ. დღეს კი სწორედ იმ სტუდენტებს გაგაცნობთ, რომლებიც მზად არიან საკუთარი ნიჭი ამ სცენიდან გაგვიზიარონ. მათ გამოსვლებს კი შეაფასებს ჩვენი უნივერსიტეტის შიური. მაშასე ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის მეოთხე კურსის სტუდენტი ლიზი რთველიაშვილი. ასევე ჟურნალისტიკის მეოთხე კურსის სტუდენტი ლიზი ჩაჩალიძე. მოგესალმებით, მე ვარ მარიამი, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის პირველი კურსის სტუდენტი. სიმღერა ჩემს ცხოვრებაში ყოველთვის იყო და რაღაც ახალი არ არის. მღერი გუნდში, ამჟამად მღერი ეროვნული სასახლის ახალგაზრდულ კაპელაში და სამომავლოდაც, რა თქმა უნდა, პროფესიის დონეზე მინდა რომ სიმღერა იყო ჩემს ცხოვრებაში. გამარჯობა მარიამ. ვიცი ამონებით მოგისმენთ. საწყისში გითხარით, რომ სიამოვნებით მოგისმენთ და მართლაც ძალიან სასიამოვნო ხმა გაქვთ. მარიამ, უნჭერსი მომღერალი ხარ და წარმატებებს გისურვებ. მე ვამბობ კი. რა თქმა უნდა, მეც კი. მოგესალმებით, ჩვენ ვართ გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის პირველ კურსელები მარიამ თუაშვილი და დინა ჭაკავა. ჩვენ ფსიქოლოგიის ფაკულტეტში დაკავებულები ცეკვით და ვცდილობთ, რომ უნივერსიტეტში ჩვენი ნიჭი გამოგვავლინოთ. ჩემი დაწესების ურთიერთობა დაიწყო პატარა ასაკის წლებში მომხდება. ასევე როცა უნივერსიტეტში სამეცნიერო წარდება, ვცდილობ ჩემი წლების ნიჭი გამოვლინოთ. ცეკვა დავიწყე საერთოდ ცხოვრების მიზანია, რომ აუცილებლად დავაყენოთ გავხსნით ქორეოგრაფიული განსწავლი და ეს ვფიქრობ, რომ ჩემი ქორეოგრაფი ნანა გამოსწორების გამოსახურებაა. მოგესალმებით, გაგვიცანით. გამარჯობა. მე ვარ მარიამ თუაშვილი. მე ვარ ენა ჭაკავა. რა შეგუსრულებთ? ეს ჩვენ ვიცებთ ლაზურ დუეტს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ძალიან მომეწონა თქვენი შესრულება. ძალიან ვხვდებით ერთმანეთს და მინდა რომ დიდი მადლობა გაგითხრათ, რომ ეს ქართული კულტურა კიდევ ერთხელ წარმოაჩინეთ. ვიზას დამატებთ. მეწონა თქვენი დუეტი და მინდა რომ კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ გიხილოთ. ამიტომ ჩემი პასუხია კი. რა თქმა უნდა, ჩემი. მოგესალმებით. რა შეგუსრულებთ? გამარჯობა. დაგეს ჩვენ ვიცეკვებ. Yes, sure. Okay, let's start. Okay. And wanted to? Yes, practice this. And we'll play. Yes. Yes.
მადლობა. ვარ სალომე ოლეძაშვილი, ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის მეოთხე კურსის სტუდენტი. რაც შეეხება წერას, 15 წლიდან წერ პოეზიას, ასევე ჩანახატებს და ჩემი ცხოვრების უდიდესი ნაწილი მივუძღვენი წერას. ამიტომაც მინდა რომ უფრო დიდ აუდიტორიაზე გავიტანო ეს ყველაფერი. მე შეშლილი მეგობარი მყავდა. სიცოცხლის დაუოკებელი სიყვარულით. 1000 ფრთით და უნიღბო სიხარულით. ვარსკვლავის თვალებით, განუზომელი ლაღობით. შევამჩნიე, რომ წლებთან ერთად ვარსკვლავები უქრებოდა. ისიც შევამჩნიე, რომ თვალს ქვემოთ შავი ლაქები უჩნდებოდა, უძილობისგან, დედამისივით. საგრძნობლადაც გახდა და მოიღუშა. აყვავებული ხე, უცბად უსიცოცხლო, გამოფიტულმა გამხდარმა ხემ ჩაანაცვლა. ბოლოს ვარსკვლავებს კი არა, გუბეს ვხედავდი მის თვალებში, სადაც არც წარსული ჩანდა, არც აწმო და არც მომავალი. მის გარშემო ადამიანები გაქრნენ, ზოგისთვის არა ადამიანი გახდა. ზოგისთვის აღარც არსებობდა. ჯეროდა, რომ მოდესმე ფრთები ისევ გაუჩნდებოდა და ისევ შეძლებდა ფრენას. თუმცა ჭრილობა განუწყვეტლივ იზრდებოდა და თანაც ისე, რომ სულს უხუთავდა. რა ტკივილებზე უნდა მესაუბრა მასთან, როცა ერთმანეთს მხოლოდ სასიხარულო ამბებს უზიარებდით. უცბად ისე დაეშვა, ჩამოირეცხა, რაც კი ღვთაებრივი ჰქონდა და ნიღაბშიც ვეღარ მალავდა თავის უბედურ სახეს. განდეგილი, რომელიც მასში ჩასახლდა, სულ სხვანაირი იყო. აღარც სიცოცხლე უყვარდა და შეშლილობაც დაევიწყებინა. სიცარიელე მიმატა მასში და ეს ავსებული ბავშვი, რომელმაც კაცმა არ იცის ფრთები ვინ დაჭრა, ზეზეულად მოკვდა. მეგობრები, ვინც კი ყავდა, ისინიც ელოდებოდნენ მის ფრენას, მაგრამ ბოლოს მათაც თავი მიანებეს. სრულიად მარტო, განადგურებული, წუთი სოფლის წინაშე იმეც არავინ აძლევდა. გაქრა ყველასგან, რადგან ისეთი არ იყო. ასეთი კი აღარავინ შეიყვარა. სალომე, წარმატებებს გისურვებ და იმედი მაქვს, რომ ჩემი ლექსები ფართო აუდიტორიამდე მიაღწევ. იმაზე განვითარების ძალიან დიდი პოტენციალი გაქვს და მინდა გისურვოთ წარმატებები.